ჩვენ გვყავდა საფეხბურთო გუნდი, ქართული საესტრადო ნაკრები. და პირველი თამაში ვეთამაშეთ თბილისის დინამოს ვეტერანებს. ვიცი ეგ ისტორია. კი. ხო, ვეთამაშეთ, როგორც ვეუბნები, რომ არ ირბინოთ ხალხო, ჩვენ აი ესე სპორტის სასახლეში. ჯერ ვათამაშეთ არ ირბინოთ. ჯერ დინამო ვათამაშეთ ივერიას, ივერია მაშინ ვითომ ივერია დაარქვეს, რაღა თუ გახსოვთ გუნდს. თბილისის რო პირველად იბერია და ითამაშეს ერთმანეთში, ვითომ დაიღალეს და მერე ჩვენ გამოვედით. თემურ მე არ მითამაშე, მე ვიყავი მწვრთნელი. თემურ ციკლაური, ოთხი გია, ყველას ოთხი ნომერი ქონდა, მხოლოდ შენ ერთს სულ ერთი ნომრები ქონდა და თემურ ყვითელაშვილი, მაგრამ ფესტო კალანდაძე, აი თამაშობენ. მამუკა კიკელეიშვილი გვერდითი მსაჯით, ბრრ ბრრ დარბის ამ იმაზე და 9000 მაყურებელი სპორტ სასახლეში. მეორე თამაში ვითამაშეთ გორის დილას. ექიმი ყავს ლელა სიხარულიძე. დიდი შპრიცით. ვეტერინარული შპრიცი, გამო წყალს შეგასხავდა. და თემური, ესე იგი, მე ვთქვი, არ ირბინო, გარბის, მოატყუა ერთი, მოატყუა მეორე. გარბის თემური უყურებ ეხლა, მე ვიტან დაკალებ და ფეხი მოიქნი და ესევე წაიქცა. გამოსაცოცხლებელი. ესე გაუწყდა. უირედა. აი კინოში რომ მულტიკებში რო გინახე, მივიდა ეგრევე დავარდა. გავარდა ლელა მერე ორი თვე გიფსი ქონდა თუ რაღაც. აი ესეთი კაცი იყო, ბოლომდე უნდა ბოლომდე იცვლებოდა, კი, აი ბოლომდე, ბოლომდე. მე თეატრების შეჯიბრი მახსოვს, თეატრები ხვდებოდნენ ერთმანეთს და იყო ფეხბურთი არა, ჩვენ გვქონდა ეგ, მერე იმასაც ვეთამაშეთ, რა ქვია, ვის ქალე გოგოებს ვეთამაშეთ სხვათა შორის. ივერია. თქვენი გოგოები? საესტრადო ნაკრები ვეთამაშეთ ქალებს. უիշ. დინამოს სტადიონზე. მოვიდა რამდენი 6000 კაცი, მაგრამ დინამოს სტადიონზე 6000 კაცი ჩანდა როგორც ეხლა ჩვენ რომ ვარ ხუთი კაცი. აი ესე იყო ერთი კუთი. ერთი პატარა ლოჟი. ვეთამაშეთ, თან ის იყო ლუყრი კაკილა იყო მაშინ პორშე მომსა, ვითომ დავარტყე ამ პორშე გადმოველით. ვითამაშეთ ვახო დაძნევდა ერთ ქალს რომ მოდი მაისურები გავცვალოთო. მანდ ითამაშეთ ბატონო ნუგზარ, თუ მწვრთნელი იყავით მანდაც. არა, ცოტა ხანი ვითამაშე, მაგრამ მერე ვახო რო გამოიყიდა, ვიგაზმოგოს მაისური გავცვალოთო. არ გაცვალეთ მერე? 11-0 წავაგეთ. 11-0, კი. გოგოებო. ჩვენ მანამდე აქედან სად იქამდე იყურებოდით, სად? ფორმატის შეცვლა. მანამდე აქედან იქამდე მივიდოდით უკვე გოლი იყო. კაი, კარში ვინ იდგა? კარში სხვათა შორის თავიდან ყავდა ოთხი გია. არა, არა. ოთხი ვერ. კარში დავაყენეთ მამუკა ონაშვილი. მე ვთქვი, ეგ არ გევიდეს მეთქი, ბურთი რო იდგა და მერე ყავდა ისეთ ვინ ყავდა კარში? ისა შერგო კოტრიკაძეც ყავდა ერთხელ. მაშინ რას ლაპარაკობ? კი, კაცო. ბარქაიას თამაშობდა. ეს ჯოჯუაც. ქალბატონებს რო ეთამაშებოდით? არა, არა, მაშინ არა, 11-0-ზე ვინ იდგა? არა, არა, არ მახსოვს. 11-0-ზე ვინ იდგა, მე ეს მაინტერესებს. გოგამ კაი კითხვა დასვა, საით იყურებოდა? არც თვითონ არ ახსოვთ. არ მახსოვს, არა, მაშინ. ის თამაში არ ახსოვთ. დაბნელდა, დაბნელდა. ჯერ დინამოელებს რო ეთამა, ის ახსოვთ. ის ახსოვთ. გოგოებს რო ეთამაშენ? ის არ ახსოვთ. მაისურების გაცვლა როგორ დამთავრდა? არ გაუცვალა, გაიქცა ის გოგო. არა. ხო, დიდი ხანის დია ვახო? ვახო, ხო, ეს გაიხადა. გოგია იდგა კარებში. და პენალი დაინიშნა, ესე იგი წააქციეს, ისა რა ქვია, ჩელებაძე და მაინც პენალი იმათ კარებში დაინიშნა. ნუ ხო, შოუ იყო. ორი ბურთი დავდეთ, მე და მე ვურტყავ და ვახო. წარმოიდგინე, მწვრთნელი და ვახო. გოგია დგას კარებში. ორი ბურთი. ორივე აიღო ბიჭო. და ვიღაცა მაყურებელი. აქამდე გეთამაშა მათე, რაღაცა. აუ რა კაი დრო იყო, რა კაი დრო იყო. რა კაი დრო იყო.